სკრინინგის პროგრამები მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში სწორედ იმისთვისაა დანერგილი, რომ კიბოს გამომწვევი პათოლოგიური პროცესები ადრეულ სტადიაზე გამოვლინდეს. ამ შემთხვევაში კი განკურნების ალბათობა 95%-ამდე იზრდება. კიბო აღარ წარმოადგენს უკურნებელ სენს, თუ მისი გამოვლენა ადრეულ სტადიაზე მოხდა. საშვილოსნოს ყელის პათოლოგია საქართველოში საკმაოდ ხშირად ხდება. ძირითადად მთელ მსოფლიოში ვართ მეორე ადგილზე ამ პათოლოგიების მხრივ. Papilloma virusis განსაზღვრა აუცილებელია რეპროდუქციულ ასაკში, რადგან 25-დან 60 წლამდე ხდება ძალიან ხშირად. ამიტომ აუცილებელია სკრინინგული გამოკვლევა საშვილოსნოს ყელის პათოლოგიის აღმოსაჩენად ადრეულ სტადიაზე. თუ ადამიანი ჩართულია სკრინინგის პროგრამაში, დროული და თანმიმდევრული გამოკვლევებით შეუძლია არ მისცეს დაავადებას ავთვისებიან სიმსივნედ გადაგვარების საშუალება და სრულიად განიკურნოს სიმსივნის ადრეულ სტადიაზე გამოვლენის შემთხვევაში. კლინიკა ენმედიცი ვაკის ფილიალში, თბილისის მერიის მიერ დაფინანსებული სკრინინგის ფარგლებში, თბილისში მაცხოვრებელი გარკვეული ასაკის მამაკაცებს და ქალბატონებს უპრეცედენტო შესაძლებლობა ეძლევათ ჩაიტარონ ისეთი მნიშვნელოვანი კვლევები, როგორიც არის პროსტატის და მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა, ფარულ სისხლდენაზე სპეციალური ტესტით კოლონოსკოპია, საშვილოსნოს ყელის გამოკვლევა, საშვილოსნოს ყელის დათვალიერება და ნაცხის აღება, პაპ ტესტის ჩატარება, საჭიროების შემთხვევაში კი კოლპოსკოპია და ბიოფსია, გინეკოლოგის კონსულტაცია. თქვენ მიიღებთ სრულფასოვან კვლევას სრულად უფასო გადადგი ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ. კლინიკა ენმედიცი წარმოადგენს ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილ მულტიპროფილურ კლინიკას სტაციონარული და ამბულატორიული სერვისით და რაც მთავარია მძლავრი ლაბორატორიით. ჩვენი კლინიკა ცნობილია მაღალკვალიფიციური პროფესიონალი ექიმებით და ლაბორატორიის სანდოობის ხარისხით. კლინიკა ენმედიცის ვაკის ფილიალში, რომელიც მდებარეობს არაყიშვილის ორ ნომერში, სამი წელია წარმატებით ხორციელდება ფარისებრი ჯირკვლის სკრინინგ პროგრამა, რომელიც გულისხმობს ფარისებრი ჯირკვლის უფასო გამოკვლევებს. პროგრამა მოიცავს როგორც ლაბორატორიულ, ასევე ინსტრუმენტულ კვლევებს. პროგრამის სარიაბლობა შეუძლიათ 25-დან 70 წლის ასაკის ქალბატონებს, რომელთა იურიდიული მისამართი არის თბილისში. პირველ ეტაპზე ხდება ფარისებრი ჯირკვლის ულტრასონოგრაფიული გამოკვლევა, კვანძის აღმოჩენის ან დადასტურების შემთხვევაში ტარდება ენდოკრინოლოგის კონსულტაცია, თუ კვანძის საეჭვო სიმსივნურ წარმონაქმნზე და საჭიროებს ბიოფსიას, ტარდება ბიოფსია, აღებული ციტოლოგიური მასალის მორფოლოგიური კვლევა და თიროტროპული ჰორმონის განსაზღვრა, რაც საშუალებას გვაძლევს დაავადების ზუსტი დიაგნოსტირების. გარდა ფარისებრი ჯირკვლის კიბოს სკრინინგისა, ჩვენს კლინიკაში არის კოლორექტული, საშვილოსნოს ყელისა და პროსტატის კიბოს სკრინინგი, რომელიც მოიცავს ასევე როგორც ლაბორატორიულ, ასევე ინსტრუმენტულ გამოკვლევებს და მონაწილეობის მიღება შეუძლიათ გარკვეული ასაკობრივი ჯგუფის პირებს. ეს ასაკობრივი ჯგუფი კოლორექტული შემთხვევაში არის 50-დან 70 წლის ასაკის, როგორც ქალბატონები, ასევე მამაკაცები. საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ ქალბატონებს 25-დან 60 წლის ასაკის ჩათვლით, ხოლო პროსტატის კიბოს სკრინინგში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ 50-დან 70 წლის ასაკის მამაკაცებს. საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგის ფარგლებში შედის გინეკოლოგის კონსულტაცია, მის მიერ საშვილოსნოს ყელის დათვალიერება, პაპ ტესტის ჩატარება, საჭიროების შემთხვევაში კოლპოსკოპია, ბიოფსია და ბიოპტატის მორფოლოგიური კვლევა. რაც შეეხება კოლორექტულ სკრინინგს, პირველ ეტაპზე ხდება ტესტის ჩატარება ფარულ სისხლდენაზე. ფარული სისხლდენის აღმოჩენის შემთხვევაში კეთდება საკმაოდ გამოცდილი და პროფესიონალი კოლონოსკოპისტის მიერ კოლონოსკოპია, საჭიროების შემთხვევაში კი ბიოფსია და ბიოპტატის მორფოლოგიური კვლევა. პროსტატის კიბოს სკრინინგის დროს ხდება პროსტატის კიბოს სპეციფიკური ანტიგენის განსაზღვრა, რაც დაავადების პრევენციის საშუალებას იძლევა. ჩვენს კლინიკაში სკრინინგ პროგრამები საკმაოდ მოთხოვნადი გახდა, რადგან აბსოლუტურად უსაფრთხო და კომფორტულ გარემოში პაციენტებს საშუალება ეძლევა სრულფასოვანი გამოკვლევის ჩატარების სრულად უფასოდ. სკრინინგი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან იგი საშუალებას იძლევა დაავადების ადრეულ ეტაპზე დიაგნოსტირების და დაავადების პრევენციის. დროულად აღმოჩენილი პათოლოგია და დროული მკურნალობა არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ.